საქართველოს მთავრობა ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობის დასაწყებად საკონსულტაციო ჯგუფებს დაიქირავებს. ამის შესახებ ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა ლევან დავითაშვილის განმარტებით პორტის მშენებლობის საკითხით. რამდენიმე მსხვილი ინვესტორია დაინტერესებული, მათ შორის აბუ-დაბის, სპარსეთის ყურისა და ცენტრალური აზიის ქვეყნებიდან. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ კარგად სწორად იყოს განსაზღვრული მოდელის, თუ რა ფორმით იქნება სახელმწიფოს მხრიდან, ანუ საჯარო მონაწილეობა პროექტის განხორციელებაში. ჩვენ გვინდა, რომ ქონდეს თანამედროვე საპორტო ინფრასტრუქტურა, რომელიც ქვეყნის სატრანზიტო პოტენციალის გამოყენებას ემსახურება, ჩვენი ქვეყნის ინტერესებს ემსახურება და, რა თქმა უნდა, ტვირთნაკაც საქართველოს კორიდორში კიდე უფრო გაზრდის. ასევე ჩვენ მოგწევთ საშუალებას, რომ მეტი დამტებითი ღირებულება შექმნათ და ლოგისტიკური ოპერაციები აწარმოოთ. შესაბამისად, ჩვენ სწორად უნდა ჩამოვაყალიბოთ პირობები და სწორი პარტნიორი შევარჩიოთ ამ პროცესში, თუმცა დაინტერესება მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ დიდია. მოსამზადებელი ეტაპი სამინისტრომ წარმატებით ჩაატარა იმისთვის, რომ ჩვენ გადავიდეთ ახალ ეტაპზე და ფორმალური პროცედურები უკვე ინტერესთა გამოხატვის მოვამზადოთ.